توبه رو غریبه بیمارده میشه در میگتونه همچون درمشی میمارد توبه تبرگده مرچینه چه میسخوره با چه میانگلوزی مرد اس کالباتونی آلوینه ورطانیا میستویست رو تکسمت اولیس گچرده ماشی روچا ارتا درتی واجی سخشی گچنیل خانزار سمس خوربلا چی غریبه شی همی سرده تا چم شوی اس کاریس خوبره با شو پیردی اس سوچیال داوز ولیس پروگرامه ایخو گاوم چو ببیسمیسا وارس کن میمتیونی آلوینه ده میسی اجاخی سوچیالوره داوز سوله بیارین اوچتا یکسیت لیس پیچی شزگودولی شزدلو بیسم کنه ایخو دا دامو که دبلا درسه بابا اوچیرده آلوینه شل سمارت ازر دیده წლების განმავლობაში სთხოვდა მერიას დახმარებას, რათა შვილისთვის უკეთესი პირობები შეექმნა, თანაპირები შეესრულებინა, თუმცა უშედეგოდ. ყველანი არიან იქიდან მოსასხნ, მოსაძრაპები! ყველანი! ჩემი ბავშვი სიკვდილზე აქონ პასუხი! ჯარავინ ყურადღე არ მაქცევდა რა? ვაფშე, რომ ეგეთი ტრაგედია მოხდა და ყველა აგონ ამაზე პასუხი. რომ სიხარები შეატანგზე ვიყავი, არავინ არ ყავდა რომ დამეხლა და ერთადერთი გამგეობას რამდენი განცხადებით მიმართე და სულ პრინციპით რა ხელფასი ვიდგინდაო. გაზის ხაზი გადიოდა თვითონ და გაყვანილობა რომელიც არის, ხო? იყო ღია თქალბატონო. ეს უნდა დახურულიყო, დახურულ ზონაში უნდა ყოფილიყო და მასალას ითხოვდა. სანამ ეგენი მოვიდნენ, სანამ კომისიაზე შეამოწმეს, სახლი დაიწვა. ავთულები წესრიგში. არ მოუწესრიგეს, მარტო ხელადედა, ზრდიდა მარტო გაჭირებით. ისეთი კაი ბიჭი იყო და ისეთი აბან დედობას არ აკრებს. აი შემთხვევა რომ მოდის, მოდის რა ადამიანს არ ვიცი მე რა. ეტყობა არ ეხმარებოდნენ რაღაც ეს ქალი დადის და ჩივის. ეტყობა არ ეხმარებოდნენ, რახან პროვოდები გადაეწვა, რახან ამ დღეში იყვნენ რა დადიოდა გიჟი კი არ იყო რო იაროს. ალვინა ვართანიას პრობლემების შესახებ სამგორის გამგებელი კარგად ინფორმირებულია. კახა სამხარაძე 26 წლის ბიჭის გარდაცვალების გამო პასუხისმგებლობას ვერ გრძნობს და ამტკიცებს, რომ ისინი ოჯახს საკმარისად დაეხმარნენ. გამგებლობის კომპეტენციის ფარგლებში რაც კი შეეძლო გამგებლობას დაეკეთებინა, მაგ ალბათონში ყველაფერი გაკეთებული აქვს. სამწუხარო ამბავი მოხდა, ანუ ეხა ის ხანძარი არ მოწარიყო, მაგ პრევენციას გამგებლობა ეხა ვერანაირად შეძლო. სამყურავი რაც დაიწვა იმ სახურავთან დაკავშირებით მიმდინარეობს პროცესი, რომ გადაიხუროს ეს სახლი. სტენის მავთულები, რომლებიც გადიოდა, მან გამოიწვია, იქიდან წამოვიდა ალება და ამის შედეგად მოხდა უკვე ხანძარი. ხანო ტენის მავთულები და გამგებობა სხვა შორს არიან ეს თქვენ. მალე ყველა დააკავონ ამის გამო, რომ ბავშვის გამო ყველაფერზე მიმდიოდით და იმათმა ხელს მიშლიდნენ. და ხელფასივით გინდაო მერე მეუბნებიან და თქვენ თვითონ არ მითხარით შენ აიღებო, შენი ოჯახმა აიღებს 1500 ლარები წელიწადში და მე ხელფასს იღებთ, მაგრამ ეს ჩემი ხელფასია, ჩემ ოჯახის ხელფასია. თქვენ შენ პირდი და კანონით მითხოვ, არა და ჯიბიდან. სახლისგან სადაც დედა და მისი 26 წლის ვაჟი ცხოვრობდა მოგონებები გადარჩა. ნივთები, რომლებიც ალვინას მის შულს აგონებს. შემკვდარი დედის ბრძოლა ახლა იწყება. ალვინა ვართანიას თქმით იგი ყველაფერს გააკეთებს იმ ჩინოვნიკების დასაშლელად, რომლებმაც მათი პრობლემების მიმართ გულგრილობა გამოიჩინა და კარები მაშინ დაუხურა, როცა ეს ასე ძალიან სჭირდებოდათ. მოვითხოვ, ეხა დაზარებულ ცნობას ველოდები ის პროკურორისგან და ყველაფერზე წავალ სასამართლოში შევიტან, რომ რამდენი ფიქსირდება სასამართლოებში ჩემი განცხადებები. ყველ ყველანი აგებ პასუხი, ყველანი, ყველანი დაცოცხლეთ ჩემი ბავში. საბედისწერო ხანძრის შემდეგ ალვინა ვართანიამ ერთადერთი რა შემოთავაზებაც მიიღო, ახალი სახურავის გაკეთება. ჯერო სახურავი კეთდებაო, მერე არ ვიციო. აი ლაბორატორ დასხმაში სიაში ვართ, აი ეს მხარე მარ. ეხლა უფრო ხანძარი მოხდა და ეხლა უნდა ხო გაამიკეთო. აქამდე ხო უარესად ვიყავ, ეხლა ვაფშე საერთოდ უარესად ვარ. ამაზეც მიწელავენ, არაკეთებენ არაფერს, გაიგე? სახურავიო ამ კვირაში იქნება ცნობილიო. ესა ველოდები დაფინანსებაზო და ხუთშაბათსო პარასკევსო ნახოთ და მე ვთქვა დანარჩენი, დანარჩენი არ ვიცით. აი ეგეთი პასუხი აქვს. ყოველი მესამე ადამიანი საქართველოში სოციალურ შემწეობას ან უკვე იღებს, ან ითხოვს. ასეთი მოქალაქეების რიცხვი კი წლიდან წლამდე იზრდება. სოციალურ პროგრამას ხარვეზები აქვს. სახელმწიფო ვერ ხედავს მათ ნაწილს, ვინც სიღარიბის ზღვარს ქვემოთაა და მათ ვისაც ყველაზე მეტად უჭირს, თუნდაც ალვინა ვართანიას მსგავსად შეშემო პირის მშობლებსა თუ სხვა ოჯახის წევრებს. 2023 წლის მონაცემებით სოციალურ
ფინანსური პაკეტის მიღებთა რაოდენობა 181.861-ია, აქედან თბილისში კი 49.540, თუმცა რამდენად შეუძლია ამ პაკეტს მათი მოთხოვნილებების სრულად დაკმაყოფილება უცნობია.